აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროსა და სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. მემორანდუმს ხელი აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრმა თენგიზ ნასარიძემ და სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორმა თეა ჯუღელმა მოაწერეს. სამუშაო შეხვედრის ფარგლებში მხარეებმა აფხაზეთის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროსა და სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტს შორის თანამშრომლობის გაღრმავების შესაძლებლობები განიხილეს. ყურადღება გამახვილდა აფხაზეთიდან დევნილი ახალგაზრდებისთვის სასწავლო პროცესების ხელშეწყობაზე, უნივერსიტეტში მიმდინარე სიახლეებზე, სამინისტროში არსებულ და დაგეგმილ პროგრამებში მათ ჩართულობაზე. აფხაზეთის მთავრობა ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრო კერძოდ უკვე მემორანდუმის ფარგლებში გააგრძელებს ამ ურთიერთობას. სხვადასხვა მიმართულებით, ჩვენი სპეციფიკის გათვალისწინებით, ჩვენ სოხუმის უნივერსიტეტის სტუდენტებს შევთავაზებთ სხვადასხვა შესაძლებლობებს და ამ მიმართულებით გვექნება ძალიან ბევრი ერთობლივი ღონისძიება. ჩვენ ყველა აფხაზეთის მკვიდრმა სწორედ ამ უნივერსიტეტის მეშვეობით მივახციეთ ბევრ აკადემიურ წარმატებას და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს უნივერსიტეტი იყოს მაქსიმალურად მხარდაჭერილი და წარმოჩენილი აკადემიურ სივრცეში და არა მხოლოდ და აქ მაღალი მოსწრების სტუდენტები აუცილებლად იქნებიან აფხაზეთის მთავრობის მხრიდან მხარდაჭერილების სხვადასხვა მიმართულებით. გაფორმებული მემორანდუმი არის გაგრძელება იმ ურთიერთობისა, რაც წლების განმავლობაში არსებობს თბილისში მდებარე სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში. იმედი გვაქვს, რომ ეს ურთიერთობები გაგრძელდება კვლავ აფხაზეთში დაბრუნების შემდეგ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პლატფორმა იმისათვის, რომ სტუდენტებმა შეიძინონ სასწავლო პროგრამების ფარგლებში პრაქტიკული კომპონენტით გათვალისწინებული პრაქტიკული უნარები და ეს მოხდება სწორედ სტაჟირების პროგრამით და სხვადასხვა ერთობლივი პროექტებით.